მიყავა ზიარა ჯულის 9 წლის. ვსწავლობ მერვე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ფეხბურთი და ბოქსი. უკვე ერთი თვეა ვთამაშობ დინამო ბათუმში. ფეხბურთზე იმიტომ შემოიდი, რომ ფეხბურთს უყურებდი და მომეწონა. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია ხუჩა ყვარაცხელია. საყვარელი გუნდებია დინამო ბათუმი და ნაპოლი. მე ვთამაშობ ცენტრალური მცველის პოზიციაზე. ადრე მე თბილისში დავდიოდი ფეხბურთზე და შემოყვარდა ეს და მასწავლებელმაც ისე აირჩია, რომ მე დამცვა ყოფილიყავი და კარგი დაცვა ვარ მეც. ბათუმში ჩამოსვლამდე ფეხბურთს 2 წელი ვთამაშობდი თბილისში. მე მინდა მქონდეს შავი ფერის ფორმა. უკან დაეწერო 76 და იარაჯული. მე კარიერას დავიწყებ დინამო ბათუმში. მე გადავალ დინამო თბილისში. მე გადავალ ბარსელონაში და მე ისევ დაბრუნდები დინამო თბილისში. ფეხბურთში ყველაზე რთულია ჯარიმის გატანა, მაგრამ მე ერთხელ მაინც გავიტანე ჯარიმა. ისე ბევრი გოლი მაქვს გატანილი და გილკებიც და ისიც. მე უკვე გატანილი მაქვს 75 გოლი. მახსოვს, რომ ერთი გოლი გავიტანე ძალიან ლამაზი. ჩემი ანა პასი რომ მომცა, ხო, ვიღაცმა გვერდიდან შემისრულა და მატაკა პირდაპირ და ყუთელი ვარათი მიცეს. და კიდევ კაჯარი მაშინ თორე პენალტი იქნებოდა. მე პენალტი მინდოდა. ხო და ეს შორტს დადეს ის ჯანისისა და დავარტყამ მეთქი და ჩემ მასწავლებელს ეგრე უთხარ და ცხრიანშიში აჭრილი ხო პირდაპირ მივეც და ვეღარ დაიკავა ხელში და ცხრიანში გავუშვი. მე ფეხბურთის თამაშს ვაპირებ 32 წლამდე. მე გავხდები პოლიციელი და სტადიონზე დავიცავ წესრიგს. სულ მინდა ფეხბურთთან ვიყო ძალიან ახლოს. ისე მე მგონი პოლიციელობას მწვნელობა ჯდობს. ბავშვობაში მინდოდა გამოვსულიყავ სპაიდერმენი. ტელეფონში რომ მაგას ვუყურებდი, სულ მინდოდა გამოვსულიყავ სპაიდერმენი. მე ფეხბურთი შემიყვარდა და სპაიდერმენობა გადავიფიქრე. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ კარგი კლასელები მყავს და კარგი მასწავლებლები. ჩემ კლასში ყველაზე მხიარულია ცოტნე გაბაიძე. ყველაზე ძლიერია ანდრია მახაჭაძე. ყველაზე ზღვიანია ნისა ჩხიკვაძე. მე ვარ ყველაზე ძლიერი და სიმპათიური. ყავს ძალიან კარგი და რამაზი შეყვარებული. ისეთი კარგი ვარ, რომ იმსახურებ ასეთ კარგ შეყვარებულს. ცოლს მოვიყვან, როცა ვიქნები 21 წლის. შვილებს დავარქმევ თოკოს და ნისას. ჩემს ცოლს დავარქმევ ანანოს. ახლა მინდა ვიყო 12 წლის, იმიტომ რომ მეჩქარება გაზრდა. სახლში ვცხოვრობ მე, мама, დედა, ბებია, ჩემი ძმა. კიდე მინდა მყავდეს ერთი და და ორი ძმა. ჩემი ძმა არის 15 წლის და ქვია საბა. ეს არის მხიარული და კეთილი ბიჭი. ჩემი აზრით საბა რომ გაიზრდება გამოვა ბოქსიორი. ბოქსი მეც ძალიან მიყვარს. მართალია არ დავდიოდი, მაგრამ კარგად ბოქსაობ. მე ყვარ ჩხუბი და ბევრჯერ ვიყანებ ბოქს. ყველაზე ხშირად მაშინ ჩხუბობ, რომ ჩემ ძმაკაც ეჩხუბებია. დღეში ერთხელ მაინც მინწევს ჩხუბი. ფეხბურთზე რო არ დავდიოდე, ვიჩხუბებ უფრო მეტჯერ. ფეხბურთზე რო დავდივარ, ჩხუბისთვის დრო აღარ მჩება. მამიკო არის კეთილი და სიმპატიური. დედიკო არის კეთილი, ლამაზი და საყვარელი. ძალიან მიყვარს მისი გაკეთებული შემწვარი კარტობელი. ჩემი ცოლი ყველაზე კარგად გააკეთებს სოუსს. სადოსნური ჯოხი რომ მქონდეს საქართველოს გავაერთიანებდი. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი იტალიაში. ჩემი ოცნების საჩუქარია ძაღლი. წესის დარიგით დაბადების დღეზე უნდა მაჩუქონ. წინა ბავშვმა დამიტოვა კითხვა, რომელი ქვეყნის მეფე ვიქნებოდი. მე ვიქნებოდი აფრიკის მეფე. შემდეგ ბავშვს უტოვებს კითხვას, რა არის ბედნიერება. ბედნიერება არის დედიკოს და მამიკოს ძალიან რომ უყვარხარ და არაფერზე რომ არ ნერვიულობ. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.